შეიძლება ახალი ეტაპი როგორ ჩანს გაფორმება სული ამ დიქტატორული მიდრეკილებების ჩამოყალიბება დიქტატორად, იმიტომ რომ ამის აუცილებელი პირობა დამოუკიდებელი ტელეკომპანიის განადგურება. დამოუკიდებელი ტელეკომპანიის დირექტორის დაჭერა ასეთი ფორმით, ასეთი ყურით მოთხრეული რაღაც მიზეზებით, როცა ყველა ხვდება რაშიც არის საქმე. ყველა ხვდება რაც არის ამის მოტივაცია, ეს არის ძალიან სახიფათო ნაბიჯი, რომელსაც დღეს ხელისუფლება დგავს. ამ ნაბიჯის მერე აღარ ფუნქციონირებენ ნორმალურად დემოკრატიული ინსტიტუტები. Ak vegar ikneba mshvedobiani tan arsebuba politikuri zalebisa mat gadaqavt protsesebi zalyan sakhipato stadiashi me moutsodebdi mat rom dafikrten daiokon angarishtsorebis jini shetsqiton adgelobrov titmartvelobebze